მოგესალმებით გოგა თივიზა. ადამიანების დიდი ნაწილი, როგორც წესი, ბავშვობაში ან ცხოვრებისეულად მიღებული კომპლექსების გამო იტანჯება ან ვერ ახერხებს წინსვლას. მაღალი თვითშეფასება აუცილებელი პირობაა საიმისოდ, რომ ადამიანი წარმატებული გახდეს. შინაგანი შიშებისა და კომპლექსების დაძლევის გზად კი ზოდიაქოს ნიშნიდან გამომდინარე ყველასთვის სხვაგვარია. მაგალითად ასე, ვერძისთვის თვითშეფასების სამაღლებას საუკეთესო საშუალებად რაიმე ახლის წამოწყება ითვლება, საკუთარი თავისთვის ახალი გამოწვევების მიცემა. კუროსთვის თვითშეფასების სამაღლების გზა ფინანსურ კეთილდღეობაზე გადის, მეტი შემოსავალი მეტ თავდაჯერებულობას მატებს. კუპისთვის საუკეთესო გზა თვითშეფასების ასამაღლებლად არის ის, რომ მისი ნათქვამი იყოს სხვებისთვის საინტერესო, კარგია სხვებს საკუთარი ცოდნა გადასცეს. კირჩხების თვითშეფასებას ოჯახის წევრების მხრიდან დაფასება და პატივისცემა ამაღლებს, ამიტომ მან უნდა იზრუნოს, რომ სანიმუშო იყოს ამ ადამიანების თვალში. ლომს თვითშეფასებას ძალაუფლება უმაღლებს, სხვების მართვის და სხვათა ბედის გადაწყვეტილების შესაძლებლობა. ლომებს საკუთარი თავის რწმენას უმტკიცებს, თუმცა სხვებზე მონოპოლია მან დიქტატურაში კი არა, სხვებზე ზრუნვასა და დაცვაში უნდა გამოხატოს. ქალწულს თვითშეფასებას კარგად შესრულებული სამუშაო და ზოგადად შრომა უმაღლებს, როცა მან იცის, რომ მისი შრომა სარგებლის მომტანია, იგი ბევრად უფრო მოტივირებული და ბედნიერია. სასწორს თვითშეფასებას პარტნიორული ურთიერთობები უმაღლებს, თუ კი მას ჰარმონია აქვს სამხრივ, შინაგანადაც გაწონასწორებულია. მორიელს თვითშეფასების სასამაღლებლად ძალაუფლება და გამოწვევები სჭირდება. მძაფრი შეგრძნებები ეს ის დოპინგია, რომელიც ნებისმიერ მორიელს ესაჭიროებს საკუთარი თავის პატივსაცემად. შილდოსანს თვითშეფასებას საზოგადოებაში დაფასებული და ჭკუის საკითხავი კაცის იმიჯი აუმაღლებს. შილდოსნებს უყვართ სხვებისთვის მორალის კითხვა, თუმცა ეს არ უნდა გაცდეს ზომიერების ფარგლებს. თვითსიქას თვითშეფასებას კარიერული წინსვლა და პროფესიული მიღწევები უმაღლებს, რაც უფრო მეტ სახწევს ეს ადამიანი პროფესიულ სარბიელზე, მით უფრო თავდაჯერებული ხდება. მერწყულისათვის თვითშეფასების ამაღლების გზა საკუთარი ინდივიდუალიზმის ხაზგასმაა, როცა იგი ახერხებს იყოს გამორჩეული სხვებისგან, გაცილებით უფრო კმაყოფილი და თავდაჯერებული ხდება. თევზებს თვითშეფასებას სხვების დახმარება და თანადგომა უმაღლებს. თუ კი მან იცის, რომ ვიღაცისთვის ემოციური საყრდენია, ძიმე წუთებში ეს ძალიან აბედნიერებს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა თივი და დაუბლოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.